Пирадат ჩემთვის გულწრფელად გეტყვით მე სხვა არჩევანიც არ მქონდა, იმიტომ რომ ჩოგბურთის ოჯახში ვარ, დაბადებული და გაზრდილი და რაც ჩემი თავი მახსოვს ჩოგბურთის კორტებზე გავიზარდე. Სხვა თვალით რო შევხედოთ, იცით რა არის, ძალიან ლამაზი სპორტის სახეობაა. Და ამიტომ და ყველაზე მთავარი რაც არის ალბათ რომ ყველა ასაკის ადამიანს შეუძლია რომ ჩოგბურთი ითამაშოს, როგორც პატარა ბავშვმა, ასევე უკვე ხანში შესულმა ადამიანმა. Და სულ არ არის სავალდებულო რომ აი ეს და მაინც პროფესიონალური ჩოგბურთელი გახდე, უბრალოდ ჯანმრთელობისთვის და სიამოვნებისთვის არის არაჩვეულებრივი სპორტის სახეობა. Ძალიან დიდი მხარდაჭერაა და ეს ერთგვარად ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩვენი სახეობის პოპულარიზაცია არის. ამიტომ მეც ძალიან ხშირად უყურებ, თვალსვადევნებ და რაც მე მსმენია, ძალიან ბევრი გულშემატკივარი და მაყურებელი. Ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. Ვიცით რა, ალბათ ძალიან ბევრი ისეთი თამაშია, მაგრამ ყველაზე მეტი ალბათ ნიკას გამარჯვება იგივე ჰამბურგის ტურნირზე. ATP სერიიდან, ნუ ჩვენ ალბათ თუ Masters შევეხებით, ალბათ Monte-Carlo. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ვარსკვლავია დღეს და ამიტომ ალბათ ყველაზე დიდ პოპულარიზაციას უწევს ჩვენ სახეობას, ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს, მეტად პოპულარული ხდება ჩოგბურთი, მოდის ახალგაზრდა თაობა, ბავშვები და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Რა შეეხება მის თამაშზე, რას ვფიქრობ დღეს, მოგახსენებთ, არის მე-17 ჩოგანი მსოფლიოში, ნუ ეს დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში ეგეთი რამე არ მომხდარა. მართლა გმირობის ტოლფასია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოტენციალია კიდე წინ და აუცილებლად კიდე წინ წავა.